Batumis Meris, Jandatsvis, Samsakhurshi, Akhali Programa, Amokmetida, Ertjeradi, Materialuri, Dakhmareba, Nulidan, 70000 Sareitingo, Kulande, Socialurat, Daotsvali, Ojakhebistvis, Pirveli, Da, Meore, Shvili, Shedzenastan, Dakavshirebit, Programis, Parglebshi, Pirveli, Shvilis, Gachenisas, 300 Lars, Kholo, Meore, Shvilis, Shemtkhovashi, 400 Lars, Miigeben, Programis, Byudzheti, Jamshi, 120000 Lars, Shedges, Municipaluri, Programit, Batumshi, Mtskhovrebis, Socialurat, Daotsvali, Ojakhebi, Isargebleben, Shvilis, Gachenisas, Mshoblebma, Mati, Da, Akhalshobel, მოწმობები, საჯარო რეესტრის ამონაწერი ცნობა სოციალური მდგომარეობის შესახებ და საბანკო რეკვიზიტი უნდა წარმოადგინონ. ახალი პროგრამის პარალელურად ბათუმის მერია მესამე და მომდევნო შვილზე მატერიალური დახმარების პროგრამასაც აგრძელებს, რომლის ფარგლებშიც ოჯახებს 550-დან 950-მდე ლარის დახმარება ეძლევათ. Programis Parglebshi, Samaslariani, Ergeradi Material Ritahmarebit, Shodzle, Isargeblos, Oras, Ujas, Pirveli Pamshu, Shezenishem, Tuashi, Holom, Asormuzda, Tuljas, Otraslariani, Tahmarebit, Mori Pamshu, Shezenishem, Tuash. Amisatus, Lukas, Atianis, Kuchasem, Devare, Mokalaketam, Sakurevit, Senchi, Matunats, Armuadkin, Shem de Gisakis, Documentatia, Orivem Shoblis, Piradovis, Motsbobis, Xero, Slevirat, Konda, Dednebtaneta, Pamshu, Pistaba, Debis, Motsbobi, Amunats, and Social. Მომსახურების სააგენტოდან რომ აქვს შესაბამისად 0-დან 70000 კულამდე და ერთ-ერთი მშობლის სახელზე ანგარიშის რეკვიზიტები.